საქართველოს კონსტიტუცია 25 წლის არის ლების განმავლობაში კონკრეტული პოლიტიკური ძალა ქვეყნის უზენაესი კანონის საკუთარ თავზე მორგებას ცდილობდა დოკუმენტში არაერთი შესწორების შემდეგ 2018 წელს პარლამენტმა მასში ფუნდამენტური ცვლილებები შეიტანა. დღეს ქვეყანას ევროპული ტიპის ეროვნულ ღირებულებებზე დაფუძნებული კონსტიტუცია აქვს. კონსტიტუციის ახალი რედაქცია გამოხატავს ქვეყნის პროგრესს როგორც დემოკრატიის გაძლიერების, ისე ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით. Parlamentis tamšdomare განცხადებას ავრცელებს და ამბობს რომ საკონსტიტუციო რეფორმით საქართველოს ეროვნულ ინტერესზე დაფუძნებული ევროპული ტიპის დოკუმენტი მიიღო. საქართველოს მიიღო კონსტიტუცია. საქართველოს პარლამენტმა უფლება მოსილების ამოწურვამდე რამდენიმე თვით ადრე კონსტიტუცია მიიღო. ქვეყნის უზენაეს კანონს მხარი 159-მა დეპუტატმა დაუჭირა. წინააღმდეგი იყო 8 პარლამენტარი. Მიერობას სწორედ მიხელ სააკაშვილი გეგმავდა. საკონსტიტუციო ცვლილებების მიუხედავად ნაციონალური მოძრაობის გეგმები ჩაიშალა. 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებში ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა. 5 წლის შემდეგ 2017-18 წლებში მართულმა გუნდმა კონსტიტუციაში ფუნდამენტური ცვლილებები შეიტანა. Ილაკლი კობახიძის ავტორობით მომზადებული კონსტიტუციით ქვეყანა სრულად საპარლამენტო მართველობაზე გადავიდა. შეიცვალა საარჩევნო სისტემა, ჩაიწერა ქვეყნის პროდასავლური კურსი, დაიხვეწა ყველა თავი და გასწორდა ნორმები, მათ შორის სამართლებრივად. ცვლილებების ავტორები ამბობენ, რომ დღეს ქვეყანას ევროპული მყარი და ეროვნულ ინტერესებზე მორგებული კონსტიტუცია აქვს. Რთული ისტორია გამოიარა ქვეყნის ძირითადმა კანონმა იყო უამრავი სირთულე სხვადასხვა დროს კონსტიტუციის სხვადასხვა რედაქცია აძლევდა ხელისუფლებებს ავტოკრატიული მართლობის ჩამოყალიბების საშუალებას დღეს გვაქვს ჩვენ ევროპული სტანდარტების კონსტიტუცია სადაც არის ჩამოყალიბებული ევროპული ტიპის საპარლამენტო მართლობის სისტემა თავისი პროპორციული საარჩევნო სისტემით და თავისი ყველა იმ დეტალით რომელიც უზრუნველყოფს იმას რომ საქართველოში ავტოკრატია ვეღარასდროს ჩამოყალიბდება ჩვენ ნახეთ არაერთი მცდელობა იმისა რომ კონსტიტუცია მორგებოდა კონკრეტულ ადამიანებს. საბედნიეროდ დღეს უკვე გვაქვს კონსტიტუცია, გადაჭარბების გარეშე შეგვიძლია ვთქვათ, სოფლიოში ერთ-ერთი დახვეწილი კონსტიტუცია ევროპული ტიპის, ჩვენი კონსტიტუცია შეიძლება მოქმედებდეს გრძელვადიან პერსპექტივაში, ისე რომ ერთი მხრივ გამორთოს ავტოკრატია, მეორე მხრივ თავისუფლად და სიამაყით ვილაპარაკოთ მის დახვეწილობაზე, რაშიც უდიდესი როლი აქვს მეცხრე მოწვევის პარლამენტს და კონკრეტულად ასევე შეგვიძლია გამოყოთ განსაკუთრებულია ამ კონსტიტუციის ყველა ცვლილებასთან დაკავშირებით ირაკლი კობახიძის როლი. Ქვეყნის უზენაესი კანონი 1921 წლის 21 თებერვალს მიღებული კონსტიტუციის პრინციპებს ეფუძნება, რომელიც დამფუძნებელმა კრებამ საბჭოთა არმიის მიერ საქართველოს ოკუპაციამდე 4 დღით ადრე მიიღო. კონსტიტუციონალიზმის განვითარების ისტორიაში კი პირველი სამართლებრივი დოკუმენტი, რომელშიც კონსტიტუციონალიზმის პრინციპებია ასახული 1918 წლის 26 მაისს მიღებული დამოუკიდებლობის აქტია.